მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რატომ არ ლაგდება თქვენი პირადი ცხოვრება? Ე ძალიან ბევრ ადამიანს დაინტერესდება, იმიტომ რომ მართლაც ბევრი სადარდებელია აი ეს საკითხი. რატომ არ ლაგდება ბოლოს და ბოლოს მათი პირადი ცხოვრება? Ra mizezebia, rashia sakme, mizezi partnyorshia tu tkvenshia. Aba vnakhot. Taro gaishleba shesabamisi skemis mikhedvit. 6 pozitsiaze. 6-is shekitva ikneba dasmuli. Es shekitvebia. Pirveli shekitva. Rogor khedavs taro tkvens ekhlandel pirat chkhovrebas? Მეორე შეკითხვა. თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. მესამე შეკითხვა. როგორ მოქმედებს თქვენი პოზიტიური დამოკიდებულება თქვენს პარტნიორზე? მეოთხე შეკითხვა. როგორ მოქმედებს თქვენი ჭირვეულობა და თქვენი კაპრიზები თქვენს პარტნიორზე? აი ეს ბოლო ორი შეკითხვა, მესამე და მეოთხე. Ანუ თქვენი პოზიტიური დამოკიდებულება როგორ მოქმედებს თქვენს პარტნიორზე და თქვენი ჭირვეული დამოკიდებულება როგორ მოქმედებს, ხო? ეს ჩავთე, იცით რატომ? Იქნებ თქვენ ვერ იგებთ თქვენი პარტნიორის გრძნობებს, აი ვთქვათ თქვენი ამა თუ იმ საქციელის თუ ამა თუ იმ გამონათქვამის მიმართ რა გრძნობა აქვს ამ ადამიანს. Იქნებ არ იცოდეთ, იქნებ ვერ ხვდებოდეთ რაღაცას, ხო? Რაღაც ხო არის, რაღაც დაფარული გრძნობები, რასაც ვერ ვიგებთ ჩვენ ყველაფერს ადამიანში, ადამიანი რასაც ფიქრობს. Მე რა რომ ვთქვათ, ახლოს ხართ, ზოგჯერ ვერ ვიგებთ ბოლომდე პიროვნებას, ვერ ვიგებთ. მეხუთე შეკითხვა, რა მიზეზით შეიძლება წავიდეს თქვენგან პარტნიორი? Და მეექვსე შეკითხვა იქნება, როგორ ხედავთ ტარო? Ერთი წამით, როგორ ხედავთ ტარო პარტნიორის? Პარტნიორის მიმართ დამოკიდებულებაში, ხო? როგორ ხედავთ ტარო პარტნიორის მიმართ დამოკიდებულებაში? Ანუ როგორი დამოკიდებულება გაქვთ პარტნიორის მიმართ? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, თქვენ მყოფებით ტაროს არხზე. Ესე იგი, იშლება ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე, რატომ არ ლაგდება თქვენი პირადი ცხოვრება? Აბა ვნახოთ, რატომ არ ლაგდება თქვენი პირადი ცხოვრება? Პირველი. მეორე შეკითხვა. თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. პირველი შეკითხვა იყო, როგორ ხედავს ტარო თქვენს ეხლანდელ პირად ცხოვრებას? მესამე შეკითხვა, როგორ მოქმედებს თქვენი პოზიტიური დამოკიდებულება თქვენს პარტნიორზე? Ანუ რაც არ იცით, გესმით? Აი რაღაცა დაფარული გრძნობები, დაფარული ემოციები, რასაც თქვენ ვერ იგებთ თქვენს პარტნიორში. მეოთხე შეკითხვა, როგორ მოქმედებს თქვენი ჭირვეულობა და კაპრიზები თქვენს პარტნიორზე? მეხუთე, რა მიზეზით შეიძლება წავიდეს თქვენგან პარტნიორი? Და მეექვსე, როგორ ხედავთ ტარო პარტნიორის მიმართ დამოკიდებულებაში? Ანუ ეს ყველა შეკითხვა დაგვეხმარება ჩვენ გაგებაში, თუ რატომ, რა არის მიზეზი, რატომ ვერ ლაგდება თქვენი პირადი ცხოვრება, ხო გესმით? Აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას მოგვაწვდის ამასთან დაკავშირებით ოშო ძენ ტარო. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო თქვენს ეხლანდელ პირად ცხოვრებას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ პირად ცხოვრებას? ეხლანდელი თქვენი პირადი ცხოვრება, ეს არის შთაგონების, ეს არის თვითჩაღრმავების და რაღაც ის გაცნობიერების, რაღაცების გადაფასების ცხოვრებაში, რაღაცა საკითხების, ურთიერთობის გადახედვის, რეთქონ რეჟიმში ხართ. მეორე, თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ.
თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ. Თქვენი დამოკიდებულება პარტნიორის მიმართ ეს არის როგორ დამოკიდებულება გაქვთ იცით რომ აი გულს ამოიღებთ და მისცემთ. Აი ესეთი დამოკიდებულება. Da, თქვენ გონიათ ეს კარგია, რომ გულს რომ ამოიღებთ და მისცემთ. Თქვენ გონიათ ეს კარგია, საერთოდ აი უნდა დაიმახსოვროთ რაღაცა რა. Ადამიანებთან ურთიერთობაში აუცილებელია რაღაცა დისტანცია. Შვილთანაც კი არის აუცილებელი დისტანცია. Არ არის საჭირო რომ მთლიანად დავიხარჯოთ. Არ არის საჭირო. Რაღაცა სამოძრაო თქვენთვის უნდა დაიტოვოთ რაღაცა სივრცე. Აქ ჩანს, რომ აი მართლაც მთლიანად იხარჯებით თქვენი პარტნიორისთვის. Სული, გული, აი ყველაფერი აბსოლუტურად. Ესეთი პიროვნება ხართ. Მესამე, როგორ მოქმედებს თქვენი პოზიტიური დამოკიდებულება თქვენს პარტნიორზე? Აბა ვნახოთ, როგორ მოქმედებს. Პოზიტიური დამოკიდებულება ვის არ სიამოვნებს? Ai ne gekitkhebit tken. Ra tkma unda, pozitivuri damokidebuleba, ki batono, zalyan kargat mokmedebs tkens partnyorze. Meotkhe, meotkhe shekitkva. Rogor mokmedebs tkeni jirveuloba da kaprizebi tkens partnyorze. Tkeni jirveuloba da tkeni kaprizebi. Ეს არის ძალიან ისეთი ბავშვური რაღაც ახირებები, გამოჩნდა რაღაც ისეთი თქვენი და ვნახოთ აბა როგორ გიგებთ თქვენ აი ამ სიტუაციაში თქვენი პარტნიორი, როგორ გიგებთ? Ხომ შეიძლება რომ ხარი აგიბათ და უშვათ და თქვენთან ერთად იგიჟოს და თქვენთან ერთად იმხიარულოს. Აბა ვნახოთ როგორ ღებულობს. Ძალიან ისეთი სიტუაცია მოვიდა, გიყურებთ და ერთობა ძალიან კარგად. Იცით, აი ეს მომწონს, როცა პარტნიორი ერთობა აი ამ თქვენი, ვთქვათ, კაპრიზები თქვენი ჭირველობთ, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ უყვარხართ. Ხომ გესმით? Და ის არ ღიზიანდება ამითი. Აი ეს თქვენი მოქცევები, თქვენი ცელკობები, ხო, მასე გამაღიზიანებლად არ მოქმედებს. Ეს ძალიან კარგი ურთიერთობაა. Ასეთი ურთიერთობა. Მეხუთე. Რა მიზეზით შეიძლება წავიდეს თქვენგან პარტნიორი? Აი ამ ყველაფრიდან, აი რაც მოведით აი აქამდე, ხო, მეხუთე შეკითხვამდე. Და ეხლა ვსვავთ ასე შეკითხოს. Რა მიზეზით შეიძლება წავიდეს თქვენგან პარტნიორი? აბა ვნახოთ. Მხოლოდ და მხოლოდ მობეზრება. Მხოლოდ და მხოლოდ მობეზრება. Ისიც იმ შემთხვევაში, თუ მოხდა ეს მობეზრება, არ არის აუცილებელი, ამ გაშლაში არ ჩანს, რომ თქვენ მობეზრდებით. Უბრალოდ აქ არის ესეთი შეკითხვა, რა მიზეზით შეიძლება წავიდეს თქვენგან პარტნიორი? Ერთადერთი მიზეზი არსებობს მობეზრება. Და მეექვსე შეკითხვა, როგორ ხედავთ ტარო პარტნიორთან პარტნიორის მიმართ დამოკიდებულებაში? Როგორ ხედავთ? Იცით რა არის? Აი ძალიან მე სიამოვნა ეხლა ეს ინფორმაცია რაც ამოვიდა. Ძალიან პოზიტიური, ძალიან დაალაგებული და ძალიან თანმიმდევრული. Აი ნახეთ, როგორ ხედავთ ტარო პარტნიორის მიმართ დამოკიდებულებაში? Ძალიან კომპრომისული ურთიერთობა გაქვთ. Ეს ძალიან ბევრს ნიშნავს პარტნიორებს შორის, აი ასეთი ურთიერთობა. Კომპრომისი, დათმობა. Შეიძლება რაღაცა არ მოგეწონოთ თქვენს პარტნიორში, ან იმას არ მოეწონოს თქვენში, მაგრამ თქვენ უთმობთ. Თვალს ხუჭავთ, ივიწყებთ. Ხომ გესმით? Და ეს ყველაფერი კი რისი ბრალია, რისი შედეგი? Სიყვარულის, ურთიერთგაგების. Ხომ გესმით? Თქვენ გიყვართ ერთმანეთი ისეთი, როგორიც ხართ. Აი ეს არის ნამდვილი, ჰარმონიული ურთიერთობა. Გიყვართ ისეთი როგორიც არის და იმასაც უყვარხართ ისეთი როგორიც ხართ. Მინდა შეგახსენოთ რომ ტარო მუშაობს ლადარის პრინციპით და ვისაც ახლა ეს ვიდეო შეხვდა და ვინც ამოირჩიეთ ეს ვიდეო სანახავად და მიყურებთ
ღმერთმა გნას, რომ აი ეს ინფორმაცია თქვენზე ასრულდეს, იმიტომ რომ ეს მართლაც ძალიან მშვიდობიანი, ძალიან კეთილი, ძალიან პოზიტივის მატარებელი ინფორმაცია. აქ ჩანს პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის, ხომ გესმით? პერსპექტივა, ურთიერთ გაგება, აი ყველა დონეზე, აი ძალიან ისეთი კარგი ურთიერთობა მამაკაცის მხრიდან, თქვენი სხვადასხვა თქვენი ზომიერება, ციცით, თქვენ სერიოზულადაც უდგებით აი ამ ურთიერთობას, თან ცელქობთ კიდევაც, მხიარულობთ კიდევაც, ეს პიროვნება თქვენი და აი ძალიან კარგად ერთობა, ისე როგორც აი ბავშვით რო შეიძლება გაერთოს ადამიანი, ბავშვის ცელქობით და ანცობით. Ძალიან ჰარმონიული ურთიერთობა, არ არის სიმძიმე არც ერთ ასპექტში და არის, რომ ვიტყვი, ჰარმონია ყველა დონეზე, ფიზიკურ დონეზე, სულიერ დონეზე. ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებს, ღმერთმა ქნას, რომ რეზონირდეს. წარმოიდგინეთ ახლა რამდენი ადამიანი მეყურებს, ხო? Და შეუძლებელი რომ ჩემი ყოველი სიტყვა და ყველა რაც ვთქვი ახლა, ყველაფერი რეზონირდეს ადამიანის მიმართ. Შეიძლება რომელიღაცა ინფორმაცია ძალიან გამოგადგეთ. Იმედია მოგეწონათ ვიდეო, იმედია მოგეწონათ ეს ოშო ზენტაროს ეს საჯარო გაშლა. მოწონების შემთხვევაში მოიწონეთ ვიდეო, ქვემოთ დაალაიქეთ, ეს იქნება თქვენგან მადლიერების გამოხატულება, რაც თქვენთვისაც კარგი იქნება და სასარგებლო ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ ტაროს არხისთვისაც და თვითონ ტაროსთვისაც. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. Აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამიმესიჯეთ, მომწერეთ WhatsApp-ში ან Viber-ში, თუნდაც Messenger-ში. ვიდეოს ქვემოთ არის Facebook-ის გვერდი ტაროს ოთახი. Აი ასე დამთავრდა ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. Გისურვებთ ყველაფერს კარგს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ორმხრივ სიყვარულს და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.